მე ვარ დალი კლემენტიდეს, ფინეთიდან ჩამოვედი საქართველოში, მუშაობ სკოლაში. შემიძლია დაუსრულებლად ვისაუბრო ფინურ სკოლებზე, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა და აღიარებულიც არის, რომ ფინურ საგანმანათლებლო სისტემა არის საუკეთესო მსოფლიოში. წლებია ვმუშაობ სკოლაში, დავიწყე მუშაობა როგორც სკოლის ასისტენტმა და ძალიან მომეწონა ეს პროფესია და ვასწავლი ასევე მუსიკას და ხელოვნებას. რეფორმები დაიწყო დაახლოებით 55 წლის წინ. სკოლის რეფორმებს ახდენენ პედაგოგები, ეს ფსიქოლოგები, სპეციალური კლასის მასწავლებლები და ასე შემდეგ. ხალხი, ვინც არის შემდეგ, ვინც არის ძირითადად ჩართული, ესენი არიან ჩართულები ამ საკითხზე და ამ რეფორმებზე და რეფორმების გატარებაში. ფინური სკოლები დღესდღეობით ფინეთში არის აბსოლუტურად უფასო და არის საუკეთესო. საერთოდ ამბობენ ხოლმე, რომ უფასო რაც არ არის, ის არ შეიძლება იყოს საუკეთესო, მაგრამ მაგალითი სახეზეა. ბიუჯეტიდან საკმაოდ დიდი თანხა გამოიყოფა იმისათვის, რომ დაფინანსდეს სკოლები. ეს არის წლიური დაფინანსება, არ არის თქვათ ერთჯერადი დაფინანსება. ეს არის დაახლოებით 8,5 თქვათ შეიძლება მეტნაკლებად 8 მილიარდი ევრო. აქ საუბარი, რომელიც ყოველწლიურად გამოიყოფა საგანმანათლებლო სისტემის დასაფინანსებლად. ფინელები ყოველთვის ფიქრობენ იმაზე, რომ ხვალ ჩვენ როგორი გვინდა, როგორ სოციუმში, როგორ საზოგადოებაში გვინდა ცხოვრება. ვინ უნდა იყვნენ ის ადამიანები, ვინც ჩვენ მოგვემსახურება, ვთქვათ რა რესურსი ჩავდოთ იმ ადამიანებში, რომელიც ხვალ ჩვენი მომავალი იქნება და ჩვენი გარემო იქნება და ზუსტ მე ვფიქრობ, აი ამ კუთხით უდგებიან ისინი ზუსტად სკოლებს, რომ ის ბავშვები, რომელიც დღეს პირველ კლასში არიან, თქვათ 10-15 წლის შემდეგ ისინი იქნებიან ექიმები და პირველ რიგში იქნებიან მოქალაქეები. იმიტომ რომ ფინეთის სკოლა არ არის სკოლა, სადაც ბავშვებს ასწავლიან მხოლოდ და მხოლოდ საგნებს. თქვათ იქ ეს არ არის შენობა, სადაც ბავშვი მიდის, რომ ისწავლოს მათემატიკა, თქვათ ფიზიკა, ქიმია. იქ ბავშვი სწავლობს იყოს მოქალაქე პირველ რიგში და ისწავლოს ის, რაც არის მისაღები სახელმწიფოსათვის და რაც არ არის. ასე რომ იქ იზრდებიან, სკოლა არის მოქალაქეთა აღზრდის ადგილი. ამას ძალიან ყურადღებით ყოველთვის უსვამ ხოლმე ხაზს, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი და ამიტომაც დღეს იდება ამხელა რესურსი, აქ იდება ფინანსური თუ ინტელექტუალური რესურსი ჩვენი მომავლისთვის და ეს არის ზუსტად ეს სიტყვები, ჩვენი მომავლისთვის, იმიტომ რომ ეს ბავშვები არიან ხვალ ჩვენი მომავლები. სკოლები არის ორიენტირებული ძირითადად იმაზე, რომ ბავშვისთვის გახდეს სკოლაში სიარული სასიამოვნო, სტრესის გარეშე, ეს არის მთავარი და იყოს აბსოლუტურად ინდივიდუალური მიდგომა თითოეული ბავშვისადმი. თქვათ, არ არის სტანდარტული არაფერი არ არსებობს ფინურ სკოლაში. ასევე პედაგოგებსაც არ აქვთ, თქვათ, გეგმა მოჭრილი, როგორ უნდა ასწავლონ, რანაირად მათ აქვთ მიცემული მასალა, რომელიც უნდა ასწავლონ, მაგრამ მათ აქვთ უფლება, რომ იმპროვიზაციის უფლება აქვთ, შეუძლიათ, თქვათ, თვითონ იყვნენ ძალიან კრეატიულები და რაც მთავარია, თითოეულ ბავშვს უდგებიან ინდივიდუალურად. კლასშიც კი არ არის, თქვათ, ყველასთვის ერთი პროგრამა. ყველას ერთი წიგნი აქვს, მაგრამ ზოგს შეუძლია სწრაფად აკეთოს დავალებები, ზოგი უფრო ნელი. ასე რომ პედაგოგი აძლევს ხანდახან ბავშვს საშუალებას, რომ თვითონ აირჩიონ დავალება სახლში, რომელი დავალების გაკეთება ურჩევნიათ. რაც შეეხება ეს თეორიული სწავლება უფრო ნაკლებად არის ფინურ სკოლებში, უფრო არის პრაქტიკა. რასაც თქვათ, ძალიან მცირე რაოდენობით მიეწოდება თეორია და მერე ის მერე პრაქტიკულად ხორციელდება. ბუნების გაკვეთილები ყველა ტარდება თითქმის გარეთ. აი როგორც თქვათ, მივდივართ ტყეში, ეხლა ტყის მოძებნა იქ არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ყველგან ტყეა და ყველგან გავდივართ და თეორიას მაშინ ვებდებთ, აი თქვათ სოკოებს ვკრიფავთ, მერე განვიხილავთ რა სოკოებია, რა თქვათ ჭიებზე ვლაპარაკობთ, ხო, ვიჭერთ რაღაც ჭიებს. პრაქტიკული სწავლა არის იქ ძალიან მნიშვნელოვანი. ყველას გონია რატომღაც რომ ფინური სკოლები იმდენად თავისუფალია, რომ ბავშვი მოდის სკოლაში და ძირს წვება და რასაც უნდა იმას
აკეთებს, მაგრამ ესე არ არის. იმიტომ რომ დისციპლინა არის ძალიან მნიშვნელოვანი და თავიდანვე უხსნით ბავშვს რა შეიძლება სკოლაში, რა არ შეიძლება, რისი უფლება აქვს ბავშვს და რისი არა. და თქვა თუ ბავშვი არასდროს არ ისჯება ფინურ სკოლაში. არასდროს არ ისჯება, მაგრამ მას ძალიან მკაცრად აეხსნება და განემარტება რა დააშავა და რა მოყვება თითოეულ თქვათ ცუდ საქციელს. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე ვფიქრობ, რომ ეს კრიტიკული აზროვნება ეს თავიდანვე იწყება ფინურ სკოლებში, იმიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თუ გინდა რომ ყავდეს თავისუფალი მოქალაქე, ეს უნდა დაიწყო ბაღიდან, საბავშვო ბაღიდან იწყება ეს. აუცილებელია ბავშვისთვის კონდეს ინდივიდუალური მიდგომა ყველაფრის მიმართ, ესეთი კრიტიკული აზროვნება, ინდივიდუალური აზროვნება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ფინურ სკოლებში. მშობლები არ არიან ჩართული სკოლის აქტივობებში, იმიტომ რომ სკოლა მიცის, რასაც აკეთებს. ასე რომ მშობლები არიან მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში ჩართულები, თუ მის ბავშვს აქვს რაიმე პრობლემა. მაშინ ხდება უკვე მშობელთან შეხვედრა და ესა. მაგრამ ისე რომ ბავშვი არის, რა თქმა უნდა, მშობელთა ესეთი ჯგუფია, რომელთაც აქვთ უკვე თუ ვინმეს რაიმე იდეა აქვს, ან ისინი თანამშრომლობენ ძირითადად, რომელიც აქტიურად არიან ჩართულები. მაგრამ მშობელს არავითარ შემთხვევაში არ აქვს იმის უფლება და არც უთითებს, თქვათ, რომ მიუთითონ სკოლამ რა უნდა გააკეთოს, ან მასწავლებელმა რა უნდა ქნას, იმიტომ ყველა მიცის თავისი საქმე, მათ შორის მშობელმაც. მასწავლებელი ყოველთვის ცდილობს, რომ როცა მშობელს შეხვდება, რაც შეიძლება ყურადღება გაამახვილოს მის დადებით თვისებებზე. უარყოფითზე როგორ გადავჭრათ ერთად ეს პრობლემა. მაგრამ ისე არა, რომ აი თქვა ბავშვის უარყოფით თვისებაზე, ან უარყოფით არა, ძალიან ფაქიზად უდგებიან ამ საკითხს. პედაგოგი როცა აყავთ სამსახურში, ესე იგი ის არის აბსოლუტურად მზად იმისთვის, რომ შევიდეს კლასში და იყოს პედაგოგი. იმას არავითარი გადამზადება, არავითარი რაღაც კვალიფიკაცია. თუ თქვათ პედაგოგს თვითონ აქვს სურვილი, რომ რაღაც კურსები გაიაროს, მაშინ მას ის ატყობინებს სკოლას და თვითონ თავისი სურვილი და თუ საჭიროა დაფინანსება, სკოლა აფინანსებს ამასაც. ან თქვათ ქალაქი აფინანსებს ამას. გააჩნია, მაგრამ ისე რომ პედაგოგს მოსთხოვოს შენ უნივერსიტეტში იმდენად დეტალურად ისწავლება ყველაფერი და იმდენად ბევრია საკითხავი და საწერი და მოსამზადებელი, რომ უკვე ის როცა აყავთ სკოლაში როგორც პედაგოგი, ის აბსოლუტურად მზად არის უკვე იმისთვის, რომ და საკმაოდ პატივსაცემი და საკმაოდ დაფასებული პროფესია, პედაგოგის პროფესია ფინეთში. ძირითადად ფინეთში არის საჯარო სკოლები. იმიტომ რომ იმდენად კარგი სკოლებია, საჯარო, რომ არავის არ უჩნდება სურვილი, რომ შეიძლება ბავშვი წაიყვანონ, თქვათ, კერძო სკოლაში თუ რაღაც განსაკუთრებული, თქვათ, უნდა რომ მიიღოს განათლება ფრანგულად. იმიტომ რომ ფინური სკოლებია, იქ ფინურად არის სწავლება, მაგრამ თუ მშობელს უნდა რომ ბავშვმა მიიღოს ფრანგულად განათლება, მაშინ ფრანგულ სკოლაში და ის არის გამონაკლისი შემთხვევა. ფინეთში საერთოდ არავის არ აქვს ეგ პრობლემა, რომ თქვათ ბავშვი იოდეს, ეს გამორიცხულია. მაგრამ სახელმწიფო უზრუნველყოფს იმას, რომ ყველა ბავშვმა მიიღოს ის კალორია, რომელიც არის დაგეგმილი და განსაზღვრული ბავშვისთვის სკოლაში ყოფნის დროს. არის მომენტები, რომ ბავშვი თქვათ არ უნდა ჭამა, მაგრამ ვაძალებთ ხოლმე, რომ რაღაც მაინც უნდა მიიღოს ბავშვმა, იმიტომ რომ ის კიდე 2-3 საათი უნდა იჯდეს კლასში. ასე რომ კვება არის ნომერი პირველი, რომელიც გადასაჭრელია ყველა სკოლაში, მთელ მსოფლიოში. ტვინი ვერ ითვისებს მასალას, თუ მშიერია ბავშვი. სკოლაში ჭირდება ფინანსები და სახელმწიფოს დახმარება. ეს აუცილებელია. იმისათვის, რომ შეიქმნეს კარგი ინფრასტრუქტურა, ვთქვათ, პროექტები ჩატარდეს სკოლაში იყოს, ვისაც შევხვდი, რაც ნახე ახლა, мотивация არის, ნიჭი არის, კრეატიულობა არის. უბრალოდ მხარდაჭერაა საჭირო. მხარდაჭერა არ არის. განათლება არ უნდა იყოს პრივილეგია. მე თუ ვარ პრეზიდენტის მეზობელი, მე და იმის და ჩემი შვილი ერთ სკოლაში სწავლენ. იქ არ შეიძლება რომ პრეზიდენტმა სხვა სკოლაში წაიყვანოს, იმიტომ მისამართების მიხედვით ნაწილდება სკოლები. ყველა სკოლას ეძლევა თანაბრად
და ყველა სკოლა ვითარდება ერთნაირად. ფინეთში არ არის ეს მიღებული, რომ თქვათ რაღაცის გამო ვიღაცას მეტი დაფინანსება გქონდა. მე ვფიქრობ, რომ სკოლის რეფორმებია გასატარებელი და სკოლები არის დასაფინანსებელი. საჯარო სკოლები.